생각해서 내려오려고 고생하려고 아까도 사과드렸으면 가라졌네. 짐에 들어야 놓으려고 그래서 사과드렸어. სოხუმიდან ვარ. სკოლა დავამთავრე ბაღმარანის საშუალო სკოლა და სწავლობდი ტექნიკუმში. მე გავთხოვდი, გავყევი აფხაზ. ხო და მე დაიწყო ომი და ძალიან უთხედებოდი ჩემ ქმარს, იმიტომ რომ აფხაზი და ქართველის შუა იყო შუღლი. სული და გულით არ მინდოდა რომ ამხანაგებთან, მეზობლებთან ერთად რომ წასულიყო საუმრად. მაგრამ არ მომისმინა, არც გამი, არც დაჟე, ისედაც კიდე არ მომისმინა, ისე ადგა და წავიდა. მე სამამყოფოში მუშაობდი, რომ მოვედი სახში, სამივე ბავშვები რომ მახსენდება, გული მისკდება. სამივე ბავშვები დამხვდა მეზობლის სამარა. ღამე იყო 12-ის ნახევარი იყო, რომ შემოვიდა მანქნით ვიღაცა მეზობელი იყო თუ ამხანაგი იყო არც ვიცი და ყვირილით აიღო იქაურობა, რომ აუცილებლად უნდა დავტოვოთ ეს ტერიტორია დრამდა და უნდა გავიქცეთ აქედან. ავდექით, არ მინდოდა მე მაგალითად წასვლა ბავშვებიანა და ჩემი დედამთილი არაფრის ზებით არ მომიშვა. წადითო თუ არაო, რომ მოვლენო პირველ რიგში შენ მოკლავენო ბავშვიანად. ხო და ჩემი თავი ჯამდაბასო, მე დავრჩებიო აქო, მარა მე არ მინდოდა წამოსვლა. მარა ჩემი მეზობელი არ მომეშვა ბავშვიანად, ადიალაში შევფუთეთ ბავშვი. პატარა ბავშვი მყავდა მაშინ და წამოვედი და სულ მოვდიოდით ამ სვანეთის მთებიდან. ესე იგი 14 დღე ჩემი დედა ჩემს და ჩემ ძმას და იმას არავინ არ იცოდა სად ვიყავი, ვისთან ვიყავი, რაფერ მოვდიოდი. აქედან ბავშვებს შიოდათ, არაფერი არ ქონდა საჭმელი, ვერთმენებმა ფრენა დაიწყეს და მეშოკებით იმას ყრიდნენ, პური, კონსერვი და ასეთი რაღაცებს. ხო და ძლივსღა ჩამოვახციეთ ჭუბერამდე. მე იქიდან წითელი ჯვარი ჩაერთო ამ იმას. ხო და გადაგვიყვანეს ზუგდიდში. მეშინოდა რომ აფხაზი შულები რომ ყავდა. ხო და ჩემი საბუთები დავმარხე ზუგდიდში. დაბრუნების იმედი არასდროს არ მომშლია. მაგრამ მოგების იმედი არასდროს არ მქონდა. იმიტომ რომ ცოტა ისტორიაც მესმის და ძალიან ძნელია რუსეთთან ომის გაჩაღება. არ არსებობს აფხაზეთში აფხაზი ოჯახი, რომ ქართველი რო არ ყოფილიყო. არ არსებობს ქართველის ოჯახი, რომ აფხაზი რო არ ყოფილიყო. ხო და ჩვენში ომის გაჩაღება იყო სისულელე. ჩახოცეს ხალხი. ხო და გამარჯვება აქ არც აფხაზებისგან არის და არც საქართველოსგან.